მოგესალმებით ეკატერინე, მადლობა რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით, მადლობას გიხდით რომ დროს უთმობთ ამ საინტერესო თემას. საუბარი უნდა დავიწყოთ, რა თქმა უნდა, ამ კლევის შესახებ, როგორც უკვე უთხარით მაყურებელს. სახალხო დამცველის აპარატმა 2018 წელს უსაფრთხო წყალსა და საინტერესო ხელმისაწვდომობის უფლების მონიტორინგი განახორციელა, ამიტომ უნდა გვითხრათ, რა ტიპის სამუშაოები განხორციელდა, უფრო დეტალურად, რამდენი სკოლა შემოწოდა და რა არის ის ძირითადი და საერთო ტენდენციები, რომელიც გამოიკვეთა კლევის ფარგლებში. სახალხო დამცველის აპარატი, როდესაც მას შეხება აქვს სკოლებთან, საბავშვო ბაღებთან, ყოველთვის ვაწყდებოდით წყლის, სანიტარის და ჰიგიენის მიმართულებით არსებულ პრობლემებს და ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევა იყო ჩვენთვის ის, რომ სკოლების ინფრასტრუქტურა ხშირად ნეგატიურ გავლენას ახდენს ბავშვის განათლების მიღების უფლებაზე და 2017 წლის ანგარიში მაგალითად ჩვენ წერდით, რომ 94 სკოლა იყო საქართველოში, სადაც წყალი, სასმელი წყალი საერთოდ არ მიეწოდებოდათ ამ სკოლებს და შესაბამისად ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ჩაგვეტარებინა უფრო სიღრმისეული მონიტორინგი და გვენახა სად იყო პრობლემა. პრობლემა იყო კანონმდებლობასა და რეგულირებაში, თუ პრაქტიკის პრობლემა იყო და ვისთვის უნდა მიგვემართა, მოკლედ რომ ვთქვათ, ამ პრობლემის მოგვარებისთვის. ჩვენ ჩავატარეთ როგორც სამაგიდო კვლევა, ასევე 108 საჯარო სკოლა მოვინახულეთ საქართველოს 6 რეგიონში. ჩვენი მთავარი აქცენტი იყო სოფლად და მაღალმთიან რეგიონებში მდებარე სკოლები, მათ შორის აჭარის რეგიონშიც, ავტონომიურ რესპუბლიკაშიც, რადგან პრობლემები უფრო მეტად თვალსაჩინო და უფრო მეტად რთული სწორედ ამ ადგილებშია. პირველ რიგში 2017 წლის ციფრები ახსენეთ, თქვენ 94 სკოლას საერთოდ არ მიეწოდებოდა წყალი და ასევე მცირე რაოდენობით იყო ისეთი სკოლები, რომლებიც ამ წყლის ლაბორატორიულ კვლევას ატარებდნენ, რამდენად შეიძლება დავლიოთ ეს წყალი მოკლედ მითუმეტეს ბავშვებმა. მაინტერესებს 2017 წლის შემდგომ, თქვენ რა თქმა უნდა აკვირდებოდით მოვლენებს 2017 წლის შემდგომ, თუ შეიცვალა სადმე მდგომარეობა, გამოსწორდა ან რაღაცა ნაბიჯები გადაიდგა ამ საგანგაშო ციფრების შემდეგ. რა თქმა უნდა, გარკვეულ სკოლებში ვითარება შეიცვალა, ან გარემონტდა, ან ახალი სკოლა აშენდა, თუმცა სახალხო დამცველის მთავარი მიგნება, რაც ამ ანგარიშითაც დადასტურდა, არის ის, რომ სისტემური ხედვა სამინისტროს სკოლებს არ გააჩნიათ იმისთვის, რომ არსებული პრობლემები მოგვარდეს. ეს პრობლემები არ არის დამოკიდებული მხოლოდ ფინანსებზე და ფინანსების სიმწირეზე, ხშირად ეს პრობლემები უკავშირდება ცნობიერების დაბალ დონეს, მოტივაციას იმისთვის, რომ არსებული ვითარება შეიცვალოს და არაერთი ახლად გარემონტებული სკოლა გვინახავს, სადაც ჰიგიენის ნორმები და მისი დაცვის სტანდარტი ვერ პასუხობს ვერანაირ, ასე ვთქვათ, მოთხოვნას და ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს. მთავარი პრობლემა ჩვენთვის არის ის, რომ წლების განმავლობაში პრობლემის მოსაგვარებლად სისტემური ხედვა არ ყოფილა გეგმა, რომელიც იტყოდა თუ რა ეტაპზე და რა დროის ფარგლებში უნდა მომხდარიყო ამ სკოლებში არსებული ვითარების შეცვლა და შესაბამისად ჩვენ კიდევ შეგვიძლია ვისაუბროთ სკოლებზე, სადაც არ არის სასმელი წყალი, საერთოდ არ არის საპირფარეშო, ან იქ არსებული ვითარება არის იმდენად მძიმე, რომ ხშირად ჩვენთან მოსწავლეები და ადმინისტრაციული პერსონალი, მასწავლებლები მიუთითებდნენ, რომ ისინი ერიდებიან მათ გამოყენებას. ეს არის მთავარი პრობლემა და დღევანდელი შეხვედრა, პრეზენტაცია ამ ანგარიშის და მისი შედეგები იმედი მაქვს, რომ მოგცემ შესაძლებლობას, რომ უფრო დეტალურად დაიგეგმოს და გაიწეროს, თუ ვინ და როგორ მოაგვარებს და მოახერხებს ამ პრობლემების გადაჭრას. ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა, როგორც უკვე აღნიშნეთ და რომელიც გამოიკვეთა 16 საჯარო სკოლაში, არის წყლის არქონა საერთოდ და ეს პრობლემა, როგორც მიხვდით, მაღალმთიან სოფლების სკოლებში არის განსაკუთრებით მწვავე. საინტერესოა ზოგადად, რომ ვიმსჯელოთ, რა რეალობაში აყენებს ეს მდგომარეობა მთლიანად სკოლას და საგანმანათლებლო პროცესს, ბავშვების ჯანმრთელობას და კიდევ საინტერესოა, რა დამატებით ფაქტორები გამოიკვეთა მაღალმთიანი სოფლების სკოლებში. საქართველოში 2000-ზე მეტი სკოლაა და ეს 16 არის ციფრი, რომელიც ეხება მხოლოდ იმ 108 სკოლას, რომელიც ჩვენ შევამოწმეთ. ანუ უნდა ვივარაუდოთ, რომ ეს ციფრი არის გაცილებით მაღალი, თუ განვავრცობთ საქართველოს მასშტაბით. მთავარი პრობლემა, რასაც წყლის უქონლობა ან არაჯანსაღი წყლის არსებობა ქმნის, ეს არის ბავშვების ჯანმრთელობა, ინფექციური დაავადებების გავრცელების რისკი, მათ შორის ვირუსული დაავადებების, რადგან მათ არ აქვთ საშუალება, რომ
მიიღონ სასმელი წყალი, ასევე ჰიგიენის დაცვისთვის წყლის არ ქონა ქმნის ასევე მთელ რიგ პრობლემებს და მეორე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს თავისთავად განაპირობებს იმას, რომ მაგალითად ვირუსული ინფექციების ან ინფექციების შემთხვევაში ბავშვებს უწევთ სკოლის გაცდენა, სასწავლო პროცესისგან ჩამოშორება, ან სკოლის პირობებში, როდესაც ისინი იღებენ განათლებას, შესაბამისი პირობების არ ქონის გამო მეტნაკლებად იკლებს მათი, ასე ვთქვათ, აქტივობა და ეხა წარმოვიდგინოთ ისეთი სიტუაცია, როდესაც მთელი დღის განმავლობაში არ შეგვიძლია რომ დავლიოთ წყალი ან ვისარგებლოთ სანიტარული კვანძებით. ეს არის აბსოლუტურად დამაზიანებელი და დამანგრეველი ბავშვის ჯანმრთელობისთვის. რატომ არ არის სკოლაში წყალი ან რატომ არის, ასე ვთქვათ, არაჯანსაღი წყალი, ამის მიზეზი არის ძალიან ბევრი. ერთი შეიძლება მიზეზი იყოს, რომ თავად იმ თემში, იმ სოფელში არ იყოს წყალგაყვანილობის სისტემა მოწესრიგებული. მეორე შესაძლოა თემში არ არის წყლის პრობლემა, მაგრამ თავად სკოლაში არსებული ინფრასტრუქტურა არ არის, ასე ვთქვათ, მოწესრიგებული. და მესამე ის, რომ შესაძლოა წყალი არის, თუმცა ის არ არის ჯანსაღი წყალი და მისი შემოწმება და მონიტორინგი ხშირად არ ხორციელდება. აჭარის მაგალითზეც, რომ თქვათ, 6 სკოლა იყო ჩვენი მონაცემებით, სადაც სასმელი წყალი არ მიეწოდება და ახლობით 95 სკოლა იყო, სადაც წყლის მომარაგება ხდება ეზოდან, ანუ ჭის ან ჭაბურღილის რაც საშუალებებით. დიახ, დღეს ჩვენს საინფორმაციო გამოშვებაში, 6 საათიან გამოშვებაში ქონდა სიუჟეტი, სადაც ამ სკოლებში ჩვენი კორესპონდენტები გავიდნენ და უშუალოდ გადაიღეს ვიდეოები და მათ შორის საუბარი იყო იმაზეც, რომ გარეთ განთავსებულ ტუალეტებით სარგებლობას ვერ ახერხებენ ცუდამინდში, ან მასწავლებელი იძულებულია ქოლგით გაყვეს ბავშვს საპირფარეშოში. შესაბამისად სხვა მთელ რიგ პრობლემებს იწვევს. მაინტერესებს ამ პრობლემებთან დაკავშირებით, გარდა იმისა, რომ აკვირდებოდით მოვლენებს, თუ ესაუბრეთ მშობლებს, ბავშვებს, მასწავლებლებს, განათლების სამინისტროს, როგორ შეიძლება რომ ეს პრობლემები მოგვარდეს იმის პარალელურად, რომ ჩვენ ხედავთ, რომ ძალიან ბევრ ცუდ რაღაცას იწვევს გვერდით ეფექტს სასწავლო პროცესში. როგორც ვიცით, კვლევის დროს ფოკუს ჯგუფების წარმომადგენლები ბავშვებიც იყვნენ და მათი მოსაზრებები და დარწმუნებული ჩვევების საინტერესო მოსასმენი იქნებოდა კვლევის პროცესში. დიახ, ჩვენი მიდგომა იყო სწორედ ესეთი, ადგილზე დათვალიერების გარდა და სიტუაციის გაცნობის გარდა ჩვენ ვესაუბრებოდით მასწავლებლებს, სკოლის პერსონალს და ბავშვებს და მათგან მიღებული ინფორმაციის საფუძველზე დაიწერა სწორედ ანგარიში. ბავშვები ძირითადად მიუთითებენ, რომ ისინი თავს იკავებენ სანიტარული კვანძებით სარგებლობისგან, ანუ ისინი არ იყენებენ საპირფარეშოებს ან სასმელი წყლის, ასე ვთქვათ, მისაღებად მათ უწევთ გვერდით მოსახლე, ანუ რა ვიცი, სოფლის ცხოვრებლებთან წავიდნენ და იქ დალიონ, ასე ვთქვათ, წყალი. მათი მთავარი წუხილი არის ის, რომ სკოლაში არ არის დაცული ჰიგიენური და სანიტარული ნორმები და ეს მათ ხელს უშლის იმაში, რომ დაიკმაყოფილონ საბაზისო საჭიროებები. თუმცა საინტერესოა ის მონაცემი, როდესაც სკოლის ადმინისტრაცია გაცილებით უფრო ლამაზად წარმოადგენდა სიტუაციას, ანუ გაცილებით დაბალი იყო მათი აღქმა პრობლემებისადმი და როცა ვადარებთ მე ჩვენ შემოწმებულ, ასე ვთქვათ, შედეგებს, ნახავთ, რომ დაახლოებით ორჯერ მეტია, როდესაც ჩვენ დავინახეთ იქ პრობლემა და ორჯერ ნაკლებია, როდესაც სკოლის ადმინისტრაცია თავად ხედავს პრობლემას. ამიტომ ქვიდა აღნიშნა, რა თქმა უნდა, სადაც არ არის წყალგაყვანილობის სისტემა, ეს არის რთული პრობლემა, მაგრამ სადაც არის წყალგაყვანილობის სისტემა, თუმცა არ ცოდნის თუ ნაკლები მოტივაციის გამო ვერ ხერხდება სისუფთავის და დაცვა და შენარჩუნება, ეს უკვე რეგულაციების პრობლემებთან, ასე ვთქვათ, ამ უკვე რეგულაციების პრობლემებთან მიუყვავართ და ძალიან ცოტა იმ სკოლების რიცხვი თითქმის არ არის, რომ რაც შიდა რეგულაცია ექნება თუ როგორი უნდა მოხდეს, ასე ვთქვათ, წყლის ხელმისაწვდომობა ან სანიტარის და ჰიგიენის ნორმების დაცვა სკოლაში. აი, ზუსტად ამაზე მინდოდა მეკითხა, ჰიგიენის ნორმების დარღვევა და ანტისანიტარია იყო კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც გამოიკვეთა და ამ შემთხვევაში პრობლემასთან ბრძოლის ერთ-ერთი მეთოდი აუცილებლად უნდა იყოს ინფორმაციის მიწოდება ბავშვებისთვის, როგორ შეიძლება მოიქცნენ ასეთ პირობებში და როგორ შეიძლება სხვადასხვა სახის ინფექციური დაავადება თავიდან აირიდონ. ამ მიმართულებით თუ ხდება მათთვის ინფორმაციის მიწოდება, ან როგორც თქვენ აღნიშნეთ, იმისთვის რომ მასწავლებლებმა უფრო ცხადად იგრძნონ რა სახის პრობლემებია სკოლაში, ამ მიმართულებით მათთვისაც აუცილებელია მგონი ასეთი სახის ინფორმაციის მიწოდება. ამ მიმართულებით თუ ხდება, ან თუ უნდა მოხდეს და რა ფორმით უნდა მოხდეს სამუშაოების ჩატარება, საინტერესოა. ჩვენი ერთ-ერთი მთავარი რეკომენდაცია არის
სანიტარისტთა ჰიგიენის სწავლება სკოლებში და ჩვენ მოვუწოდებთ სამინისტროს, რომ სასწავლო კურიკულუმში, სასწავლო მოდულში გაითვალისწინოს ეს საკითხები. ჩვენი შემოწმებით დადგინდა, რომ ასეთი ტიპის სწავლებები სკოლებში ნაკლებად ხდება, ძირითადად პერსონალი, სკოლის პერსონალი მიუთითებდა, რომ დამრიგებლები უთმობენ გარკვეულ ყურადღებას საგაკვეთილო პროცესის მიმდინარეობისას ამ საკითხებს. თუმცა ჩვენ თუ გავითვალისწინებთ ზოგადად ცნობიერების დამოკიდებულების დონეს საქართველოში ასეთი საკითხების მიმართ, ფიქრობთ, რომ ეს უნდა იყოს ფორმალური განათლების ნაწილი და მოსწავლეებს უნდა ჰქონდეთ შესაძლებლობა, რომ ისწავლონ ჰიგიენის ძირითადი საკითხები, როგორ უნდა მოხდეს სხვადასხვა ვირუსული დაავადებების თუ ინფექციების პრევენცია, როგორ უნდა გამოიყენონ მათ ეს უნარჩვევები პრაქტიკაში და ეს არსებითად ხელს შეუწყობს არსებული სიტუაციის გაუმჯობესებას. თუმცა სამწუხაროდ, როგორც გითხარით, კვლევის შედეგებიც აჩვენებს, რომ ეს დღეს საქართველოს სკოლებში ნაკლებად ხდება და ნაკლებად ხორციელდება. გაუტანო ეკატერინე, თქვენს უკანე ხარის სტიკერი, რომელსაც მე ვხედავ, ყველა განსხვავებული, ყველა თანასწორი. და თქვენ საუბარში აღნიშნეთ, რომ ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის ის, რომ თუ რაიმე პრობლემას წავაწყდით სოფლებში, მაღალმთიან რეგიონებში და ასე შემდეგ, რაც იმაზე მეტყველებს, რომ ჩვენ გვაქვს ერთი მხრივ ქალაქის სკოლები, რომელსაც მაღალი ბიუჯეტი აქვს და ახერხებენ საკუთარი თავის შენახვას, ხოლო მეორე მხრივ გვაქვს სოფლის სკოლები, რომელსაც დაბალი ბიუჯეტი აქვს და ვერ ახერხებენ შესაბამისი პირობების შექმნას. ამ მხრივ ხო არ ირღვევა რაღაც სხვა კანონები სოციალური თანასწორობის შესახებ, რომელიც მაგალითად კონსტიტუციით გარანტირებული თანასწორობის უფლება ირღვევა თუ არა მსგავსი მიდგომით სახელმწიფოს მხრიდან? წყლის ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პრინციპი და აღიარებული პრინციპი არის ის, რომ წყლის ხელმისაწვდომობა უნდა განხორციელდეს ყოველგვარი დისკრიმინაციისგან თავისუფალ გარემოში, ანუ ისეთ ადგილებში, სადაც ნაკლებია ხელმისაწვდომობა, სპეციალური ღონისძიებები უნდა ტარდებოდეს იმისთვის, რომ წყალზე ხელმისაწვდომობა იყოს, ასე ვთქვათ, მაღალი ან დაკმაყოფილებული იმ საჭიროებების მიხედვით. როგორც თქვენ აღნიშნეთ, სოფლებში და მაღალმთიან რეგიონებში გაცილებით უფრო რთულია ვითარება. ამის მიზეზი არის სხვადასხვა. ამის მიზეზი არის როგორც ის, რომ ეს სკოლები არის მცირე კონტინგენტიანი, იცით, რომ სკოლის დაფინანსება ხდება ვაუჩერული სისტემით და ვაუჩერი გამოიყოფა არა, ვთქვათ, წყლის და სანიტარიის ან რაღაც კონკრეტული მიზნების, ამიტომ ზოგადი ვაუჩერული სისტემა. შესაბამისად, მათ უფრო ნაკლებად აქვთ რესურსი, რომ მოაგვარონ ინფრასტრუქტურული პრობლემები. ჩვენ ამ ჩვენი რეკომენდაციების ადრესატად მივიჩნევთ როგორც ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებს, ასევე განათლების სამინისტროს, რადგან მათ ერთობლივად უნდა მოახდინონ საჭიროებების იდენტიფიცირება და შემდეგ ეტაპობრივად განხორციელდეს, ვთქვათ, სხვადასხვა სარეაბილიტაციო თუ დაგეგმარებითი სამუშაოები. რა თქმა უნდა, ხშირ შემთხვევაში სკოლის არსებული ბიუჯეტი ვერ მოაგვარებს იქ არსებულ პრობლემას. თუმცა ელემენტარულ დონეზე, რასაც მე ვსაუბრობ, ის რომ თუნდაც წყალგაყვანილობის სისტემის არარსებობის პირობებში სკოლაში შეიქმნას მინიმალური სტანდარტი იმის, რომ ბავშვებს შეეძლოთ ხელის დაბანა, სუფთა იყოს სანიტარული კვანძები, ამას არ ჭირდება დიდი რესურსი და სწორედ ეს აღნიშნე დასაწყისში, რომ პრობლემა შეგვიძლია დავყოთ სამ ჯგუფად. ერთი, სადაც საჭიროა დიდი რესურსი, რადგან წყალგაყვანილობის სისტემა არ არის ან სანიტარული კვანძები არ არის. მეორე, სადაც არის, თუმცა მისი გამოყენება არ ხდება ეფექტურად. და მესამე, სადაც მოწესრიგებულია, თუმცა სკოლის ადმინისტრაცია თუ დირექცია ვერ ახერხებს, რომ დაიცვას ძირითადი, ასე ვთქვათ, წესები. აქ მთავარი, ასევე ვთქვათ, ისიც, რომ სპეციალური რეგულაციები თუ როგორ უნდა ხდებოდეს სკოლებში წყლის და სანიტარის ხელმისაწვდომობა, მონიტორინგი რა პრინციპით უნდა განხორციელდეს. გაეროს ბავშვთა ფონდის მხარდაჭერით ეს იყო შემუშავებული და დღემდე არსებობს სამუშაო ვერსია ამ ტექნიკური რეგლამენტის, თუმცა სამწუხაროდ წლების განმავლობაში მისი დამტკიცება არ მომხდარა. ანუ როდესაც გვექნება სახელმძღვანელო პრინციპები, ტექნიკური რეგლამენტი ამ სფეროში, ფიქრობ, რომ მე უფრო მარტივი იქნება როგორც პრობლემის შეფასება, ასევე მის მოსაგვარებლად რიგი ნაბიჯების. დიდი მადლობა, ქაოტონო ეკატერინე, სამწუხაროდ დროში არ შეზღუდული, თორე ის თემაა, რომელზეც შეგვიძლია უსასრულოდ ვისაუბროთ. ჩვენი სტუმარი იყო სახალხო დამცველის აპარატის სახალხო დამცველის მოადგილე, ქაოტონო ეკატერინე სხილაძე.